არის პროფესია, ეს არის საქმე, რომელსაც ვაკეთებ დიდი რუდუნებით, დიდი სიყვარულით. Თუ ახალციხეში მოხვდებით და ტაქსით სარგებლობა დაგჭირდათ, აუცილებლად შეხვდებით ტაქსის ქალბატონს, რომელსაც მთელი ქალაქი იცნობს. Უკვე რამოდენიმე წელია ყველა შეხედულების და გავრცელებული სტერეოტიპების მიუხედავად, ნაზი ტაბატაძე ტაქსის მძღოლად მუშაობს. Მანქანის სიყვარულით იმდენად მამაჩემა იმდენად ჩამინერგა, რომ დღემდე ამ ხნის ადამიანი მოვდივარ და სიყვარულით ვაკეთებ ყველაფერს. Როდესაც მართვის მოწმობა ავიღე, გადავწყვიტე, რომ მე ტაქსაო და ყოველ არ გამეჩერებია მანქანა და ვუძღები ძალიან შვენდივრად, ძალიან მიყვარს. ღამე შუაღამისას 4 საათზე ახალქალაქიდან მოვდივარ, მივდივარ 5 საათზე ბაკურიაშიც. Არ მეშინია. Ამიტომ ჩემი ქართველები მიყვარს, ჩემი ხალხი მიყვარს. ნაზი ტაბატაძის ყოველი დილა ძალიან ადრე იწყება. მანქანის მოწესრიგების შემდეგ თავს იწესრიგებს და საკუთარ განწყობაზე ზრუნავს, რომ შემდეგ დადებითი ემოციები მგზავრებსაც გაუზიაროს. პირველი მგზავრის მოლოდინში ქუჩაში გადის და ნებისმიერ შემხვედრ მგზავრს ხალისით ემსახურება. შეიძლება ქალაქამდე. Რა თქმა უნდა, დაბრძანდი საყვარელო. Ჩვენ ხალხს იმდენად არ ქონდა ისეთი რეაქცია, მაგრამ რა მაგარი ხარ ნაზი, რა კარგია, როგორ ახერხებ, არ გეშინია? Შორს დადიხარ? Კი, რა თქმა უნდა, მეტყველო ტაქსაობა დავიწყე, სადაც მეტყვიან და სადაც მიდი შეიძლება წავიდეს ჩემი მანქანა, მივდივა ეგრეთკი. ყველა ქალაქში დღესით, ღამით არ ქონდა დროს მნიშვნელობა. Ვცდილობ, რომ ყველა სიყვარული მივცე, ყველა სიტყვა მივცე და ადამიანური ურთიერთობები უფრო მეტად გავაყვიო. აი ეს ძალას მადლებს და როცა მე ისინი ჩემგან კმაყოფილები არიან, ჩემი დიდი ბედნიერება. ტაქსისტობის პარალელურად ნაზი ტაბატაძემ საკუთარი სამკერვალოც გახსნა. აქ დღის მეორე ნახევარში მოდის და დროის დარჩენილ ნაწილს კერვას უთმობს, რომელიც მისი მეორე პროფესიაა. Ჩვენივრად ვასწრებ ყველა. Клиентები იქითაც მას აქეთაც მყავს და თან კერავ დიდი სიხარული, თან განტვირთვა ხდება. მარტო კერვით ახლა სამი შვილი შვილია სტუდენტები და მინდა რომ თან ხა ფინანსურად გავზრდილიყარი, რომ მათ დავხმარებოდი და დღესეც ვეხმარები. Მე თან ხას ნიშნული რა დროსაც თხოვენ ბებო აბა ეს თან ხა მჭირდება, რასაც მეტყვით იმაზე მეტი უკვე დამრიცხვეთ და მიხარია როთენდება. დაღამება არ მიყვარს. Ხალხს რო არ ვხედავდი, არ საერთო ჩემი ცხოვრება არაფერი არ იქნება. Ძალიან დიდი მადლობა იას და ამ ქალბატონს პირველ რიგში. ამ შემართებით და ასე უყვარს თავის საქმე. ერთები ასეთ ადამიანებს რომ ერთი საქმე მორჩა, მეორე მორჩა და მენანება რო დაღამდა რაღაცნაირად. ეგეთი ადამიანები ქმნიან პრეცედენტს. ძალიან მაგარ პრეცედენტებს და მეტი და მეტი. ასეთ საზოგადოებაში ხო?